მოგესალმებით, მცირეხნიანი შესვენების შემდეგ კვირის აქცენტი მუშაობას განახლებული სტუდიიდან აგრძელებს. მე თამუნა უჩიძევა. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭოს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ადიგენის მუნიციპალიტეტის საკრებულოს იურისტის კვალიფიკაცია საკრებულო საჭიროებებს ვერ წვდება. ამიტომ საკრებულოს უმრავლესობის გადაწყვეტილებით კერძო ადვოკატს ქირაობენ იმისთვის, რომ ადიგენის საკრებულოს ყოფილი თავმჯდომარის ლევან ლობჯანიძის საქმეზე მან საკრებულოს ინტერესები ზემდგომ ინსტანციაში დაიცვას. ამ საკითხის განხილვა საკრებულოს ხდომაზე ხმაური მოჰყვა, საკრებულო დატოვა ბურჯანაძე დემოკრატების წარმომადგენელმა მალხაზ ბოჩიკაშვილმა და ამ საკითხის ხდომაზე მხარი არ დაუჭირა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელმა რატი ტატალაშვილმა. დღეს რატი ტატალაშვილი ჩვენი სტუმარია. მოგესალმებით, ბატონო რატი, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. სამწუხაროდ გადაცემაში სამხრეთის კარიბჭე ელოდებოდა მალხაზ ბოჩიკაშვილსაც, თუმცა იგი არ მობრძანდა კვირის აქცენტის სტუდიაში. გადაცემაში მონაწილეობაზე მოუცვლელობის გამო უარი გვითხრა ადიგენის საკრებულოს თავმჯდომარემ იმედა მღებრიშვილმა. ასევე უარი განაცხადა გადაცემაში მონაწილეობის მიღებაზე საკრებულოს ყოფილმა თავმჯდომარემ ლევან ლობჯანიძემ და მან თქვა, რომ ამ თემაზე მისი გადაცემაში მონაწილეობა უხერხული იქნებოდა. ბატონო რატი, თქვენ არ დაუჭირეთ ამ საკითხის განხილვას მხარი, მოკლედ ხმა არ მიეცით ამ საკითხს, თუმცა კანონით საკრებულოს ამის უფლება აქვს. რატომ არ დაუჭირეთ მხარი? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, თუნებას მომცემ თვისარგებლებ თქვენი ეთერით და დღევანდელ ამბავს გამოვეხმარებლები იმ სასიამოვნო ამბავს, რომელიც ეხება სიმონ პარონაშვილის, ჩემი, მათ შორის და ჯემალ იაკობაძის სააპელაციო სასამართლოს გამომართლებელი განაჩენის უზენაეს სასამართლოს მიერ ძალაში დატოვებას. ის კი არა, საერთო წარმოებაშიც კი არ მიიღო და ვულოცავ მათ ამდით გამარჯვებას. კი ბატონო. რაც შეეხება უშუალოდ კითხვას, ცხადია მხარი არ დაუჭირდა თომცირესობამ ამ გადაცემ ინიციირება ინიციატივას, ანუ უმრავლესობის მიერ ინიციირებულ საკითხს, გამომდინარე იქიდან, რომ ანუ მუნიციპალიტეტ ზოგადად გარკვეული მიზნის შესასრულება და აქვს იმის უფლება, რომ შტატ გარეშე მოსამსახურე აიყვანოს კონკრეტული მიზნის შესასრულებლად და ცხადია ანაზღაურება გადაუხადოს ამის შესრულებული სამუშაოსაც, მაგრამ ეს უნდა გამომდინარეობდეს საჯარო ინტერესებიდან, ცხადია მუნიციპალური ინტერესებიდან და სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან და ეს არ უნდა იყოს კერძო, ანუ ჩვენ მიგვაჩნია, რომ ცხადია ეს არის ორ დაპირისპირებულ შიდა პარტიული დაპირისპირებულ ადამიანთა შორის დავა და მათი რომელიმე მხრიდან ორი დაპირისპირებული გულისხმობ საკრებულოს ამჟამინდელ და ყოფილ თავმჯდომარეს, ხებრიშულს და ლობჯანიძეს. დიახ, მე გულისხმობ ამ შემთხვევაში არა კონკრეტულ ამჟამინდელ თავმჯდომარეს, გულისხმობ იმ 17 ადამიანს, რომელმაც მის გადაყენებას, ანუ ბატონო ლევან ლობჯანიძის გადაყენებას მხარი დაუჭირა. საკითხი დგას ესე რა, როდესაც დავა მიმდინარეობს ორ მხარეს შორის, ორ დაპირის მხარეს შორის, ცხადია მათ უფლება აქვთ, რომ მათი ადვოკატირება დაცვა მოახდინოს ზემდგომ ინსტანციაში, თვინების მიერ ინსტანციაში, უფრო წარმომადგენლობითად, ვისიც სურვილი მათ გააჩნიათ, ვინც არ უნდა აიყვანონ, ცხადია ეს უნდა მოხდეს საკუთარი სახსრებით და არა ბიუჯეტის ხარჯზე. ვინაიდან როგორც წაგან განმეორდები და უიტყვი, როგორც წაგან აღნიშნე, ეს არ არის სახელმწიფო ინტერესი, ეს არის საჯარო ინტერესი არ არის და ეს არ არის მუნიციპალური ინტერესი. რა მინდა გკითხოთ, საკრებულოს თავმჯდომარემ იმედა მღებრიშვილმა ხდომაზე განაცხადა, რომ არ ეყოფა შალვა ტყემალაძეს, ანუ საკრებულოს იურისტ კვალიფიკაცია იმისთვის, რომ ზემდგომ ინსტანციებში საკრებულოს ინტერესები დაიცვას და ეს დაადასტურა სამხრეთის კარიბჭესთან თავად ტყემალაძემ. თქვენ როგორ ფიქრობთ, მას რამდენად აქვს იმისი კვალიფიკაცია, რომ სხვა საკრებულოში არსებულ საკითხებს თავი კომპეტენტურად გაართვას? ეცით რა არის, ჩემი მხრიდან უხერხული იქნებოდა ცალკეულ პირთა კვალიფიკაციაზე და მის სამუშაო გამოცდილებაზე რაიმეზე საუბარი, მაგრამ ერთი რამე ფაქტია, რომ იურიდიული სამსახურის დებულებაში თუ დამსაქმებელი ამას დამსაქმებელი ამ შემთხვევაში გულისხმობ როგორც მუნიციპალიტეტის საკონკურსო საატესტაციო კომისიას, იქ შექმნილ მოქმედ კომისიას, მათ უნდა სწოდნოდათ ის ფაქტი, რომ იურიდიული სამსახურის დებულებაში პირველ პუნქტად იმპერატიულად იურისტის თანამდებობაზე მსურველს, აპლიკანტს მოეთხოვება ის, რომ მან უნდა დაიცვას მუნიციპალიტეტის ინტერესები სასამართლოში და აქ იგულისხმება ყველა ინსტანცია, ცხადია აპელაციას და კასაციას და ამ შემთხვევაში დამსაქმებელს შეეძლო ერთ-ერთ საკვალიფიკაციო მოთხოვნად თუნდაც ჩაედო, რა თქმა უნდა, სწორედ ეს პუნქტი, რომ მას ქონოდა თუნდაც იგივე ადვოკატი საკვალიფიკაციო გამოცდა ჩაბარებული თუ სხვადასხვა მსგავსი კურსები გავლირო, შემდეგში არ მომხდარიყო ამ პრობლემის წინაშე, მუნიციპალიტეტი არ დამდგარიყო. დიახ.
როგორც ვიცით, შალვა ტყემალაძე არის დანიშნული 2014 წელს კონკურსის შედეგად და მას ყავდა ორი კონკურენტი, რომელმაც პირველი ეტაპი გადალახა, ანუ სულ პირველი ეტაპი გადალახა სამმა, მათ შორის ერთ-ერთი იყო ტყემალაძე და ამ სამიდან არჩევანი უმრავლესობამ გააკეთა ტყემალაძეზე. როგორ ფიქრობთ თქვენ, თუ იცნობთ, ვინ იყვნენ მისი კონკურენტები და რომელიმე მათგანზე, ანუ იმ ორზე რომ გაეკეთებინა უმრავლესობა საკონკურსო კომისიისას არჩევანი, რამდენად გაართმევდნენ თავს? სიმართლე გითხრათ, მე ვიცი, ანუ აღნიშნულ თანამდებობაზე მსურველთა ერთ-ერთი ვინ კანდიდატი შესახებ ჩემთვის ცნობილია, ის უფრო მეცაც გეტყვით, ის ჩემი ახლობელია და გეტყვით იმას, რომ მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ თუ მისი კანდიდატურა დადებითად იქნებოდა, ანუ დამსაქველის მიერ ვაკანტურ თანამდებობაზე იქნებოდა წარდგენილი დასანიშნად, დარწმუნებული ვარ, რომ ის აუცილებლად გაართმევდა თავს ამ პრობლემას. მაგრამ ნუ რატომღაც მოხდა ისე, რომ როგორც ჩვენ ვიძახით, რომ მუნიციპალიტეტში კადრების არაპროფესიული ნიშნით დანიშნა ხდება, ცხადია, ზუსტად იგივე მომენტს ქონდა ალბათ ადგილი და მოხდა ის, რაც მოხდა. ნუ ამ შემთხვევაში დადგა საკითხი, რომ საბიუჯეტო სახსრებით იქნეს მოხდეს ადვოკატის დაქირავება, ისევ და ისევ განმეორდები კერძო ინტერესების და პირადი ინტერესების დასაცავად და არა შემთხვევაში მუნიციპალური და სახელმწიფო ინტერესების. დიახ, ამ ხმაურიანის ხდომის დასრულების შემდეგ, როგორც თქვენ სამხრეთის კარიბჭესთან განაცხადეთ, ანუ თქვენ აქცენტი გააკეთეთ მოსამართლის სარეზოლუციო ნაწილზე გადაწყვეტილების საქმის და თქვით, რომ სწორედ პროცედურული დარღვევების გამო დაკმაყოფილდა მოსარჩელე ლემა ლობჯანიძის საკითხი და სწორედ აი ამ თვალსაზრისით შესაძლოა, ასე ვთქვათ, დარღვევები ისევ ყოფილიყო ისევ ტყემალაძის მხრიდან, ანუ ის იყო იურისტი და მას უნდა ეკონტროლებინა. ამასთან დაკავშირებით რას გვეტყვით, რამდენად ხედავთ ამაში, არ მინდა ეს სიტყვა გამოვიყენო, მაგრამ დანაშაულს ტყემალაძისას? Ну, сим данашаули რამდენად არის ეს შემდეგში განშადო? ანუ პროცედურული დარღვევები რამდენად მის გამოდარიყო? არაპროფესიონალიზმის ბრალი ხომ არ იყო ამის თქმა მინდა. მისი კონკრეტული პიროვნებების მხრიდან დანაშაული რამდენად იყო ეს შემდეგში განსაჯონ კომპეტენტურმა ორგანოებმა? მაგრამ გეტყვით იმას, რომ მე როგორც თქვენ აღნიშნეთ, ანუ ინტერვიუში როდესაც გავაკეთე იმაზე აპელირება, რომ მოსამართლე დაეყრდნო, ანუ ეს ჩემთვის მისი სამოტივაციო ნაწილი მოსამართლე ხადია ცნობილი არ არის, მაგრამ ვიცი სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებები და მედია საშუალებებით, მათ შორის თქვენი მედია საშუალებებით გასულ ინფორმაციის დაყრდნობით, რომ მოსამართლე დაეყრდნო იმ საფუძველს, რომ იყო რაღაც პროცედურული დარღვევები. სიმართლე გითხრათ, აღნიშნული პროცესი მეც ცხადია უესწრებოდი, ჩვენ მართალია ეს მონაწილეობა არ მიგვიღია, მაგრამ ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსში არის ესეთი ჩანაწერი, რომ 26-ე, ესე კარგად მახსოვს, 26-ე მოხლის მე-6-ე პუნქტი არის, რომ გადაწყვეტილება საკრებულოზე მიიღება ღია კენჭისყრით, მაგრამ ეს საკითხი თუ ეხება თანამდებობის პირის, ამ შემთხვევაში იგულისხმება, რომ საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე და შორს რომ აღარ წავიდეთ საკრებულოს თანამდებობის პირების, ნებისმიერ თანამდებობის პირის დანიშნვა, გადაყენება და უნდობლობის გამოცხადება. ეს იმპერატიული მოთხოვნაა კოდექსის მიხედვით, რომ უნდა იყოს ფარული კენჭისყრა და ალბათ მე შემძლები ვარაუდო, რომ მოსამართლე სწორედ აი ამას დაიყვნო, რომ იყო ფარულობის პრინციპის დარღვევა და ასე შემდეგ. Ну ძალიან საკვირველია იგივე, თუნდაც თქვენ იურისტი ახსენეთ თუნდაც ამ საკითხის მომზადებაში და აქაც მისი შეიძლება ითქვას არაკომპეტენტურობა, იქიდან შანს, რომ როდესაც საკითხი ცხადია საკრებულოზე, როდესაც საკითხი გამოდის, უნდა იქნეს საკრებულოს ნორმატიული აქტით მიღებული, ეს იქნება განკარგულება თუ დადგენილება და შესაბამისად მის მომზადება უშუალოდ იურისტის მიერ ხდება. დიახ. საკითხის მომზადება და ვისი მხრიდანაც არ უნდა იყოს ინიცირებული. და აქედან გამომდინარე, მე არ ვიცი, ალბათ უფრო წინ დახედული იურისტი საკითხს ისე მოამზადებდა, მითუმეტეს მაღალი საზოგადოებრივი, დიახ, მითუმეტეს მაღალი საზოგადოებრივი ინტერესთან გამომდინარე, რომ ამ საკითხს შემდეგ დიდი ხმაური მოყვებოდა, ნუ საკრებულოს თავმჯდომარის გადაყენების მომენტი არის და ცხადია. სხვადასხვა მედია საშუალებებით და მოსახლეობის მხრიდან ნახილის თემა იქნებოდა. აქედან გამომდინარე, უფრო წინ დახედულება გამოერჩინა, ჯობდა, თუნდაც რასიძნელეს წარმოადგენდა ის, რომ საოლქო საარჩევნო კომისიიდან ეთხოვათ საარჩევნო კაბინა, ნუ სადღაც 500 მეტრში არის განთავსებული
საოლქო საარჩევნო კომისიის შენობა, იქიდან რომ გადმოიტანათ და თუნდაც კაბინაში რომ მოხდა იყო კენჭისყრა და ყველა პროცედურული წესი ყოფილიყო დაცული, ამას გულისხმობთ. ყველა პროცედურული წესი ჩემ და გასაკვირად ესე არ მოხდა და პრინციპში შეიძლება ითქვას რომ ნაჩქარო გადაწყვეტილებასთან ქონდა საქმე. და ეს მიდოდა მეკითხა ხომ არ იჩქარეს და გარკვეულწილად ამითაც ხომ არ იყო გამピრობებული ის პროცედურული დარღვევები რასაც გადაწყვეტილებაში მოსამართლე დაეკრა. დიახ, შეიძლება ესეც ითქვას, ვინაიდან შეუიარაღებელი თვალითაც კარგად ჩანს ამ შემთხვევაში გულისხმობს საკანონმდებლო აქტების ცოდნას და არ არის სავალდებულო დიდი მოკლედ საკანონმდებლო ცოდნით ბაზე ნორმატიული აქტების ცოდნით გამოირჩეოდე თუნდაც დარეკავ ვინმე უფრო ზემდგომში ან ვინმე გამოსცილ პიროვნება შეეკითხები, როდესაც ამ სულ საკითხის მომზადება საკეთებ და შესაბამისად თუ თავად არ ყოფნის რა თქმა უნდა თუ ფიქრობ და თუ განცხადება საკეთე საჯარო ეთერში თუ განცხადება საკეთებ რომ აპელაციაში ან მეორე ინსტანციაში ვერ დაიცავ მუნიციპალიტეტის კიდევ ნუ მე ესე ან გონი რო აქ მუნიციპალიტეტის ინტერესი დგას რა თქმა უნდა თუნდაც იმ 17 ადამიანის ინტერესს შესაბამისად მაშინ საკითხი თავიდანვე ისე უნდა დააყენო რომ აქამდე არ მივიდეს და ამიტომ ან ვიღაცა შევეკითხებოდი პროგრამო სტილს ან გავიკითხავდი ან ცოტა უფრო მეტს გავიკითხავდი და შესაბამისად საკითხს მომზადებდი. კი ბატონო, დიდი მადლობა. მინდა გკითხოთ, აი კვალიფიციურ კადრებზე ვსაუბრობთ და როგორ ფიქრობთ თქვენ ადიგენში ზოგადად კვალიფიციური კადრების პრობლემა თუ არის? თქვენ როგორ ფიქრობთ? ну ზოგადად ადამიანური რესურსის დეფიციტი ეს რო არის ახლა არ ახალია ჩემ მხრიდან ამის თქმა იმე ყველა საყოველთაო ცნობილი ფაქტია რომ ადამიანური რესურსების დიდ დეფიციტს განიცდის არამარტო ჩვენი რაიონი თლიანად რეგიონი და აქედან გამომდინარე მithumetes იმ ფონზე რა ამოცანების წინაშე დღეს მუნიციპალიტეტი დგას არ მიმაჩნია მიზანშეწონილი და ცხადია გარკვეული ნიშნით ადამიანების სამსახურში სამსახურში მიიღება წემალაძისთან მიმართებაში ჰქონდა რაიმე მსგავს ფაქტორს ადგილი აი თქვენ ადამიან რაღაც რაიმე ნიშნით მიანიჭეს მას უპირატესობა კონკრეტულად წემალაძის რაც შეეხება მე გამიჭირდება იმის თქმა რომ თუ ვისი ანუ ახლობელია თუ ასე შემდეგ და მაგრამ ფაქტია რომ ну, я пикро про, ара აქვს დღეს მუნიციპალიტეტს იმის ფუფუნება ადამიანები გარკვეული ნიშნით შეარჩიოს. მე ვფიქრო, რომ მთლიანი ყველანაირი რესურსი ასათვისებელია. დიახ, როგორ ფიქრობთ, კვალიფიციური იურისტი, კვალიფიციური ადვოკატი ადიგენში 560-ზე იმუშავებს, იმიტომ რომ როგორც ვიცით, ტყემალაძის ხელფასი 560-ს შეადგენს. ზოგადად მუნიციპალიტეტში ხელფასები არ არის მაღალი, მაგრამ ნუ მნიშვნელობა არ აქვს, რატომ არ უნდა იმუშაოს, ან პრინციპში აქ საუბარია ელემენტარულ საკანონმდებლო აქტების ცოდნაზე, თუნდაც იმაზე, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსი იცოდე იმდენად, რამდენადაც ვინმეს უნდობლობის გამოცხადების შემთხვევაში და მის გადაყენების შემთხვევაში ფარულობის პრინციპი იყოს დარღვეული. ეს ხაზე ცხადი, ამას დიდი სამართლებრივი ბაზის და რაღაცა საკანონმდებლო ნორმების ცოდნა არ ჭირდება. მაგრამ სიმართლე გითხრათ, თუ ვინმე თვლის, რომ ვინმეზე მაგარი, ალბათ უფრო უკეთესი ზეებაში იქნება და კი ბატონო, მაგრამ პრინციპში რატომაც არა ადიგენში არის სწორედაც რომ იმის რესურსი, რომ თუნდაც იგივე ხელფასზე თან თქვენ თვითონაც აღნიშნეთ, რომ აღნიშნული ერთ-ერთი აპლიკანტი იყო და სურვილი ქონდა მას აღნიშნულ თანამდებობაზე ემუშავა. და მე ვფიქრობ, რომ იმის გამოცდილებაში, იმის სამუშაო გამოცდილებაში, იმის ინტელექტში და თუნდაც იურიდიული მიმართულებით სამართალმცოდნეობაში მიღებული და არსებული ცოდნით მას არ გაუჭირდებოდა მუნიციპალიტეტის ინტერესების დაცვა ნებისმიერ ინსტანციაში. კი ბატონო. საკრებულოს ხდომის დასრულების შემდეგ თქვენ განაცხადეთ, რომ კვალიფიციური ადვოკატის დაქირავება დაახლოებით 5000 ლარი დაჭდებოდა, თუმცა ადგენი საკრებულომ ხელშეკრულება გააფორმა 1500 ლარზე და ამას ხელშეკრულების გაფორმებამდეც აცხადებდა საკრებულოს თავმჯდომარე იმედა მღებრიშვილი. რა სიტყვით თქვენ ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თქვენ მოლოდინთან შედარებით ან 5000 ლარი რეპეტ 1500 ლარი საკმაოდ მცირე თანხა. მე გამოვდიოდი იმ მარტივი ანუ ეს იმიტომ თქვი, რომ რეალურად დღეს ესეთი კვალიფიციური და მოკლედ მithumetes
ისეთი იურისტის, როდესაც ამ 17 ადამიანს აქვს ცხოველური ინტერესი იმის, რომ თავიანთ სასარგებლო დამთავრდეს სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება და აი ამ სააპელაციო სასამართლოზე მოახდინო ისე წარმომადგენლობითად ზეგავლენა, რომ შემდეგ მისივე სასარგებლოდ იქნეს გადაწყვეტილება მიღებული, ესეთი იურისტის ზოგადად ხონორარი არის 5000 ლარი. ალბათ მე ესე უბრალოდ ვივარაუდე, რომ სავარაუდოდ ეს თანხა იქნებოდა ამდენი, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს აქ. კიდევ ერთხელ გამიმეორებ იმას, რომ თუნდაც 1 ლარი სიმბოლურად რო ვინმესთვის გადაიხადათ, ეს მაინც არ უნდა მომხდარიყო საბიუჯეტო სახსრებით, იმიტომ რომ როგორც გითხარით, მართალია მუნიციპალიტეტს აქვს არა მარტო იურისტის და არა სამართალწონებების დარგში, არამედ ნებისმიერი სხვა მიმართულებით კვალიფიციური კადრის მოყვანის რაიმე კონკრეტული ბიზნესის შესასრულებლად, შტატ გარეშე მოსამსახურე, ხელშეკრულებით აყვანისუფლება და გარკვეული ვადით გარკვეული სამუშაო შესრულების სანაცვლოდ. ცხადია სამისუფლება აქვს, მაგრამ ეს უნდა იყოს მხოლოდ იგივე მუნიციპალიტეტის ინტერესებიდან გამომდინარე და არა დაუშვათ ჩვენ ამას სხვა ახსნა ვერ მოუძებნეთ. ეს ეს დავარქვით, ეს არის შიდა პარტიული დავა და არა ამის უნდა არნა იყენებდნენ საბიუჯეტო სახსრებს. თუნდაც თანხას ამ შემთხვევაში მეორე ხარისხოვანია, მნიშვნელობა აღარ აქვს. რაოდენობა იქნება? მნიშვნელობა აღარ აქვს აბსოლუტურად. ეს ღირებულება. კი ბატონო, ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობას უჩივის თეიმურაზ მიქელაძე, იგი ჩივის, რომ მის მიმართ დისკრიმინაციულ მოპყრობას ჰქონდა ადგილი და სამსახურში კონკურსის შემდეგ სწორედ ამიტომ აღარ დანიშნეს მოხეში გამგებლის წარმომადგენლად. Ну, როგორ დასრულდება ეს საქმე, ჯერ სასამართლოს გადაწყვეტილება არ გამოუტანია ერთია, მაგრამ თუ დავუშვათ და წააგებს ამ პროცესს, ანუ პროცეს ადიგენის გამგება, როგორ ფიქრობთ ამ შემთხვევაში ციგივე სირთულის წინაშე თხომ არ აღმოჩნდება ადიგენის ადგილობრივი თვითმმართველობა და ახაც კვალიფიციური იურისტის დაქირავება ხომ არ დასჭირდებათ, თქვენ როგორ გგონიათ? კარგი იქნება ახლა ამ კითხვას უსვამდეთ ჩვენ ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებს ხელმძღვანელ პირებს, მაგრამ სამწუხაროდ ისინი ჩვენი გადაცემის კონკრეტულად თეიმურაზ მიქელაძის საქმის დეტალებს არ ვიცნობ, გამიჭირდება მასზე კომენტარის გაკეთება. რა დეტალებზე არ საუბრობთ, უბრალოდ თუ დავუშვათ და წააგებს გამგეობა? ერთი რამე ცხადია, ერთი რამე ცხადია, ყველა შემდგომი დავა, რაც მოსარჩელის სასარგებლოდ, ანუ ამ შემთხვევაში გულისხმობ დავას იმ დაინტერესებულ პირებსა და მუნიციპალიტეტს შორის ყველა არსებული დავა, რაც შემდეგში შეიძლება წამოიჭრას, იმიტომ რომ უამრავი სამართლებრივი ურთიერთობაა და შემდეგ უამრავი სამართლებრივი დავა შეიძლება განხორციელდეს, არსებობდეს, წარმოიშვას დიახ მუნიციპალიტეტის გარშემო, სადაც მოსარჩელის მოპასუხე მხარე იქნება მუნიციპალიტეტი. და ყველა ესეთი დავა, რომელიც მოსარჩელის ამ შემთხვევაში თქვენ თეიმურაზ მიქელაძეზე მოახდინეთ ხაზგასმა, მისას მოსარჩელის სასარგებლოდ რომ დამთავრდება, ცხადია ეს ყველაფერი მიუთითებს მუნიციპალიტეტის იურიდიული თანამშრომლების, იურიდიული სამსახურის თანამშრომლების სისუსტეზე და მათ არაკვალიფიციურობაზე, იმიტომ რომ როგორ შეიძლება ყველა დავა წააგო. და ამისთვის როგორ ფიქრობთ, თუ დავუშვათ და წააგებს, დასჭირდებათ კვალიფიციური ადვოკატის ქირაობა გამგეობას უკვე ამ შემთხვევაში, იმისთვის რომ შემდგომ ინსტანციებში გააგრძელოს უკვე საკუთარი უფლებების დაცვა? Ну, ზოგადად თუნდაც აი ამ ფაქტით არასასიამოვნო პრეცედენტი ყალიბდება, მინდა გითხრათ, გამომდინარე იქიდან, რომ ადვოკატის ქირაობას, დიახ, რა თქმა უნდა, გამომდინარე იქიდან, რომ ყველა შესაძლო დავის არსებობის შემთხვევაში, რაც მუნიციპალიტეტის წინაშე შეიძლება წარმოიჭრას ხვალდაზე, შეიძლება დადგეს იმის აუცილებლობა, რომ კონკრეტულ დავაზე კონკრეტული კვალიფიციური ადვოკატის აყვანა გახდეს საჭირო. დიახ, და მაშინ იბადება კითხვა, რაღაცომ ყავთ ის შტატით თანამშრომელი და უხდიან მას ყოველთვიურად ხელფასს. დიახ, რა თქმა უნდა, მხოლოდ და მხოლოდ ალბათ იმიტომ, არ ვიცი, საკონკურსო საატესტაციო კომისიას ალბათ ერთი მოთხოვნა ჰქონდა აპლიკანტის მიმართ, ვინც დაინტერესებული იყო იურისტის თანამდებობაზე დასანიშნად, რომ სწოდნოდა კოპი ფეისტის ფუნქცია სხვა მუნიციპალიტეტში მიღებული ნორმატიული აქტების დაკოპირება და შემდეგ გაგაძლევთ ამის თქმის საფუძველს. იმისთვის საფუძველს ისმართლებს, რომ პრინციპი სიმართლე რო გითხრათ, ეგეც არ გამოძდით კარგად, იმიტომ რომ ამას ენათ ქონდა შემთხვევა ჩვენ ხელვაჩაურის რაღაც მწვანე ნარგავების რეგულაციაზე, ხელვაჩაურის ნორმატიული აქტის მიღება მოუხდა საგრებულოს, იმიტომ რომ სათაურის შეფასება კი დაეზარათ. ანუ
წარმოდგენმა, როდესაც საკითხი გამოიტანა, სტომაზე განსახილველად კითხულობს ადიგენის მწვანე ნარგავის სათაურად და შემდეგში ხელვაჩაურში მოხდეს გადაბელვა ამ და ამ რაღაცა. ეს თი კურიოზული შემთხვევაც კი დაფიქსირდა. ანუ ის ფაქტი, რომ თურმე არც კოპი ფეისტის ფუნქციაც არ ცოდნიათ კარგად, რაც ის მინიმალური მოთხოვნა, რაც ალბათ საკონკურსო საატესტაციო კომისიამ დაუყენა. თურმე ეგეც არ ცოდნიათ მთლად კარგად. კი ბატონო, ჩვენ ბოლოსკენ უნდა წავიდეთ, ბატონო რატიმ, თქვენ მიქელაძის საქმეს არ იცნობთ, არც უნდა იცნობდეთ, მაგრამ კარგად იცით ლობჯანიძის საქმე, გულისხმობ იმას, რომ იგი საკრებულოს თავმჯდომარე იყო, ახლა საკრებულოს წევრია და ну ზედმეტ ნაკლებად მაინც უფრო მეტად ჩახედული ხართ და იცნობთ ამ საქმეს. უბრალოდ მაინტერესებს თქვენ რა მოლოდინი გაქვთ, რა გადაწყვეტილებას გამოიტანს სააპელაციო სასამართლო და ზოგადად როგორ დასრულდება ეს საქმე. გამიჭirdება ცხადია ამაზე. თქვენი მოლოდინი მაინტერესებს. გაკეთება. Ну მე ვფიქრობ, რომ ვინაიდან როგორც უკვე გითხარით, სამოტივაციო ნაწილს არ ვიცნობ საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილების, მაგრამ მიმაჩნია, რომ ნუ ჩემი მოლოდინი ნუ საქმეზე არის ის, რომ ალბათ აპელაციაც იგივეს დატოვებს. Ну შემდეგში ალბათ დიდი ალბათობით ყველა ვარიანტში უზენაეს სასამართლოში მოხდება საკითხის გასაჩივრება. Ну ეს არის ტექნიკური ანუ მცდელობა ვადის გაგრძელების. Ну რაც თითქოს გაიწელება აღნიშნული საკითხი, მაგრამ აქ თუმცა თუ თითქოს დროში გაიწელება, მაშინ გამამტყუნებელი განაჩენის კერად გადაწყვეტილების შემთხვევაში თუ არ დააკმაყოფილებს უბრალოდ ადგენის მოთხოვნას. ჩემთა საბედნიეროდ დაზარალდება საკრებულო. დიახ, ანუ ჩემთა საბედნიეროდ აღნიშნული საკითხის ინიცირება და განხილვა და მიღება როდესაც მოხდა მაგ სესიაზე, სხვათა შორის უმრავლესობისვე დეპუტატებს ჰქონდათ ესეთი შეკითხვა, რომ თუ მოხდა დაუშვა და აპელაციამ დატოვა იგივე გადაწყვეტილება, თუ მოხდა და უზენაესმა დატოვა იგივე გადაწყვეტილება. ამ შემთხვევაში ხო ვადის დინება გრძელდება, ეს ეხება როგორც უკვე ეხლა გაცემული ხელფას და ასევე როგორც ცნობილია საქალაქო სასამართლომ ყველა სამუშაო საათის ანაზღაურებით ანაზღაურება დაუკმაყოფილა ბატონ ლევან ლობჟანიძეს და შესაბამისად რაც იძულებით განასტური საათები უნდა ანაზღაურდეს და ეს ნუ ცხადია რაც უფრო მეტი დრო გადის შესაბამისად განასტური ანაზღაურების ოდენობაც იზრდება აქედან დასკვნა რომ ბიუჯეტს უფრო მეტი ზიანი ადგება მითუმეტეს ინფონზე ბოდიშთ რომ ანუ დავამატებ იმ ფაქტს რომ მითუმეტეს ინფონზე როდესაც ეხლა მუნიციპალიტეტს მოუწევს სიმონ პარუნაშვილის იაკობაძის კომპენსაციების გადახდა დიახ ეს მძიმე დარტყმა იქნება ადგენის ზედაპირული ბიუჯეტის. კი ბატონო, თუმცა როგორ დასრულდება ეს საქმე? ეს ჩემი და თქვენი გადასაწყვეტი არ არის, ამის შესახებ გადაწყვეტილება სასამართლომ უნდა მიიღოს, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ კვირის აქცენტის სტუმარი იყო ერთერი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი რატი ტატალაშვილი. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუდიაში მოგზანებისთვის, რა გადაწყვეტილებას მიიღებს სააპელაციო და შემდგომ უზენაესი სასამართლო და რამდენად აზარალებს ეს ადიგენის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თუ პირიქით მოხდება, ამ ყველაფერს ჩვენ უნდა დაველოდოთ. საინტერესოა რა გადაწყვეტილებას გამოიტანს სასამართლო. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.